بس بيقولوا ليش يمتخل عارفة أنتم يمرت أوروبا الكوليجيبس رن سكرت المسلمين تسون أخال تاروبا ستاون تسون رات شيدز لغا مغالي ستاندارت بي ديمقراطيس رغم أنسو أشياء ديمقراطيس ستاندارت بي ستوتسخال مغالي تاد ميخيل ساكاشون سنو مبيقوانين ეს არის სიცხული ევროპის, ეს არის სიცხული საქართველოს. ანუ ჩვენ ამბობთ, ნებისმიერი ჩვენი ქმედება კრიტიკულად იყოს შეფასებული, იყოს გამოკვლეული, ძალიან შეიძლება საყვედურიც მივიღოთ, მაგრამ ეს მიიქნება იმ ფონზე, რომ გუშინ წინ, თუ სამი თვის წინ ქვეყანაში ყვაოდა დემოკრატია, და ახლა ჩვენ მოვედით და ამ სტანდარტებს ქვემოთ წევთ. სამწუხაროდ წლების განმავლობაში იგივე პირები მხოლოდ დასუკრავდნენ ხელისუფლებას, ჩვენ არ ვითხოვთ მას მხრიდან დასისკვნას, მაგრამ ვითხოვთ ობიექტურობას და სიტუაციაში კარგად გარკვევას. ამასობაში ევროპარლამენტში ყოველთვის იქნებიან წევრები, რომლებსაც ექნება თავიანთ შეხედულება, პარლამენტი, ამითია პარლამენტი, ამიტომ ჩვენ მათ მოუწოდეთ უკეთ გაეცნონ თავად ევროკომისიის წარმომადგენლების დასკვნებს, იმასთან დაკავშირებით საქართველო უახლოვდება ევროპას პრემიერ-მინისტრ ივანიშვილის ლიდერობით თუ შორდება. აიღონეს ინფორმაცია ნატოს წარმომადგენლებისგან, რომლებიც ყოველდღიურად მუშაობენ საქართველოში, და მაშინ იქნება უფრო ობიექტური ეს სურათი.